ჩვენ არ გვაქვს მოცემულობა, რომელსაც გვთავაზობს პროპაგანდისტული შეფუდით ქართული ოცნება. ერთ მხარეს თითქოს ეკლესიის მოძულე ხალხი და მეორე მხარეს ქრისტიანობის დამცველი საზოგადოება, რომელსაც ქართული ოცნება წარმოგვიდგენს. რეალურად ეხლა ხო გამოჩნდა რადიოლის წინაშე დაგვაყენეს ან ცივილიზაცია, თავისუფლება, დასავლეთი პროგრესი, ან სიბნელე, რუსეთი და უკუსტვა. აი არჩევნები, რომელშიც ჩვენ შევდივართ, ზუსტად მიეძღვნება აი ამ ძალიან მკვეთ გავლებულ ხაზს ივანიშვილის მიერ. ამ ქვეყანაში რომელიმე თანამდებობის პირს რომ კონდეს თავმოყარეობა ადამიანური და პროფესიული სინდისი, უკვე დიდი ხნის გადამდგარი იქნებოდა ბატონი გომელაური და ბატონი ღარიბაშვილიც, მაგრამ მათ აქვთ ახლა ძალიან მძიმე დილემა. გადააყენებენ ღარიბაშვილს ორი თვით ადრე არჩევნებამდე ჩამოიშლება მთელი აი ეს მოძალადეობრივი ინფრასტრუქტურა, რომელიც აწყობილია წლების განმავლობაში ქართულ ოცნებას და ამით გადიან ფონს არჩევნებიდან არჩევნებამდე, არ გადააყენებენ ღარიბაშვილს და სიმართლე გითხრათ, საარჩევნო კამპანიაში როგორ შეიძლება შევიდეს სახელმწიფო გუნდი ღარიბაშვილით, მოქმედი პრემიერ-მინისტრის ამპლუაში მყოფი ვერ წარმომიდგენია.